და ისე სტუდიაში ვარ, ჩაფიქრებული ვარ. ფიქრობდი კურიერსში ძალიან საინტერესო ამბების შესახებ, მაგრამ დაბრუნდები სადვარ ფაშოატრესში ვარ, ფაშოატრესში ვარ. მოკლედ, თემა რომელიც ახლა მოვდივარ, მაგრამ არა, ეს თემა ფრანკფურტი არის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი თემა და საერთოდ ჩვენი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად და ბევრს საუბრობთ ხოლმე ამ თემაზე, მნიშვნელობაზე, ამ მოვლენის სამზადისზე, ხან ნერვიულობთ, ხან გვიხარია. შეგახსენებთ, რომ საქართველო სტუმარი, საპატიო სტუმარი ქვეყნის სტატუსით წარდგება, რაც ნიშნავს, რომ უმასპინძლებს ამ უდიდეს და უმნიშვნელოვანეს მოვლენას, წიგნის ბაზრობას. ამისათვის დიდი მზადება მიმდინარეობს სხვადასხვა განხრით, იქ საუბრობდით თარგმანების აუცილებლობაზე, გამომცემლობების აქტიურობაზე და ასე და ასე შემდეგ. და აი დადგა დრო, როდესაც ამ მნიშვნელოვან მოვლენას უნდა მიესადაგოს ლოგო და სლოგანი. სწორედ სლოგანისა და ლოგოს შექმნაზე არის გამოცხადებული კონკურსი. დეტალებზე მაკაცხვედიანი მოგვითხრობს. 2018 წელს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე საქართველოს საპატიო სტუმარი ქვეყნის სტატუსით წარდგება. მზადება უკვე დაწყებულია, ხოლო როგორ იქნება ჩვენი ქვეყნის პროგრამის კონცეფცია, ლოგო და სლოგანი, ამას კონკურსის შედეგად გავიგებთ. ხოლო კონკურს ქართული წიგნის ეროვნული ცენტრი საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით ახორციელებს. დეტალურად როგორც კონკურსის, ისე ამ საპატიო სტატუსის შესახებ ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის დირექტორი ქალბატონი მედეა მეტრაველი გვესაუბრება. მოგესალმებით მედეა. გასაგებია, რომ ეს არის მართლაც ძალიან საამაყო სტატუსი, მაგრამ შეიძლება უფრო დეტალურად განმარტეთ კონკურსის მიზნები. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ზოგადად პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეროვნული მნიშვნელობის მატარებელი ფრანკფურტში, ევროპის ერთ-ერთ ყველაზე უმნიშვნელოვანეს ლიტერატურულ კულტურულ პლატფორმაზე წარსდგეს საქართველოს განსაკუთრებული საპატიო სტატუსით და მეთანხმებით ძალიან დიდი პატივი და დიდი გამოწვევაა. მზადება, როგორც აღნიშნეთ, უკვე დაწყებულია, ძალიან აქტიურ ფაზაშია გადასული, როგორც ქართული წიგნის ეროვნული ცენტრი ქართულ გამომცემლებთან ერთად, ასევე კულტურის სამინისტრო აქტიურად გვეხმარება მოსამზადებელი სამუშაოების ფარგლებში და პირველი ეტაპი, რაც გულისხმობს ამ პროექტისთვის ქვეყნის საპატიო სტატუსის კონცეფციის, სლოგანის და ლოგოს შექმნას, აი ამასთან დაკავშირებით ქართული წიგნის ეროვნული ცენტრი სულ რამდენიმე დღეში, ნოემბრის ფარგლებში გამოაცხადებს სპეციალურ კონკურსს, რომლის მიზანია ყველაზე საუკეთესო იდეა და კონცეფცია გამოავლინოს, რომლითაც 2018 წელს საქართველო წარდგება ევროპელი მკითხველის და დაინტერესებული საზოგადოების წინაშე. ის შეიძლება კონკურსში მონაწილეობის მიღება, არის თუ არა შეზღუდვა? კონკურსი განკუთვნილია სარეკლამო მარკეტინგული კომპანიებისთვის და ასევე ნებისმიერი საინიციატივო ჯგუფისთვის, რომელსაც საინტერესო იდეა შეიძლება გაუჩნდეს და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ეს კონკურსი იყოს საჯარო, ყველა ფოკუს ჯგუფი მოიცვას და არ აქვს მნიშვნელობა, ეს არიან გამოცდილი კომპანიები თუ ადამიანთა ჯგუფები და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა დაინტერესდება და საინტერესო იდეებს შემოგთავაზებს. ყველა შეუძლია იყოს მონაწილეობა კონკურსის პირობების თანახმად, რა თქმა უნდა, და ეს პირობები სულ რამდენიმე დღეში იქნება ცნობილი და გამოქვეყნდება როგორც კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს საიტზე, ასევე ჩვენ ოფიციალურ ვებგვერდზე და სხვადასხვა მედია საშუალებების თანახმად. აი სანამ გამოქვეყნდება, ჩვენს მაყურებელს რა ორი სიტყვით როგოთხათ, როგორ იქნება კრიტერიუმები კონკურსის მონაწილეებისთვის, თქვათ, რაზე უნდა გაკეთდეს აქცენტები? ზოგადად პროექტის სპეციფიკიდან გამომდინარე ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა მოგხსენებათ, გახლავთ საერთაშორისო კულტურული პლატფორმა, შესაბამისად მოლოდინი და გამოწვევა არის შემდეგი: უცხოელი მკითხველი ქართული კულტურით, ქართული ლიტერატურით მაქსიმალურად უნდა დაინტერესდეს და მიაქციოს ყურადღება ჩვენი ქვეყნის შემოქმედებით, ვთქვათ, პოტენციალს. შესაბამისად აქცენტები სწორედ ამ მიმართულებით იქნება გასაკეთებელი: რაჩვენოთ დანარჩენ მსოფლიოს, რა არის საქართველო, როგორია საქართველო და რატომ არის თანამედროვე საქართველო. თავისი მრავალსაუკუნოვანი ინტელექტუალურ, კულტურული, ისტორიული მემკვიდრეობით საინტერესო დღევანდელი მსოფლიოსთვის. თქვენ ბრძანეთ, რომ ნოემბრის განმავლობაში გამოცხადდება უკვე კონკურსი. როდის იქნება ცნობილი შედეგები მისი?
Concursul randenime etapis canșetkeba, exkluziv la tkventis gamam halert patara detalsrom, patara profesiu sagamana componența cei caus, și se bami sat, sametapat cari marteba concursi, da, goleba este gamarciupuri, saprizo pondi, da, hloibit ormustatia, ta silaris, parglepsi, treops. Upro detalurat kidev shemovitovebt danarchen konkretul informatsias ukve ayam konkursis prezentatsiis. Khmasi makova media chartsvardita Bakurs Ulakovris gamomtselobis direktori Tina Mamulashvili. Tina, mogesalmebit. Ramdenad mishnelovani aris kartuli gamomtselobistvis, gamomtselobebistvis am konkursshi menatsleba. Rogor pikrobt, ras mistsems mat? Gamarjobat, pirlul rikshi minda githat rom es konkursi gamomtselobebistvis ar tskhatdeba. Konkursi tumtsa sheulera tkonda gamomtselobats miigos monatsleobas shezghutuli ar aris, ramdenadas chemtvis aris tsnobili, magra pirlul rikshi konkursi aris ezetsotebuli kreativuli jgupebistvis, an kompaniebistvis, romlebsats sheuzliat chamoaqalibon konceptsia. Განსაკუთრებით მნიშვნელოვანი კონცეფცია, თუ როგორი უნდა იყოს საქართველოს სლოგანი, მესიჯი დანარჩენი მსოფლიოსთვის, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ფრანკფურტში იმართება და ვთქვათ გერმანიის კონკრეტულ ქალაქში, ეს ამას ექნება უდიდესი საერთაშორისო გამოძახილი, იმიტომ რომ მთელი მსოფლიოდან ჩამოდიან გამომცემლები, ჟურნალისტები, ძალიან კარგი მედიის დაფარვა აქვს ხოლმე, როგორც წესი წიგნის ბაზრობას, იმიტომ რომ ეს არის მსოფლიოში უდიდესი ბაზრობა. ასე რომ საქართველოსთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თუ რას ეტყვის დაარჩენ მსოფლიოს. შესაბამისად, ის კონცეფცია და სლოგანი, რასაც კონკურსის შედეგად მივიღებთ, იქნება ზუსტად ძალიან დიდი მნიშვნელობა იქნება, თუ რას მივიღებთ კონკურსის შედეგად, რომ ეს უნდა იყოს მაქსიმალურად ეფექტური, ლაკონური და ზუსტი. Მე ძალიან დიდი ხანია დავდივარ წიგნის ბაზრობაზე ფრანკფურტში 98 წლიდან პრაქტიკულად და ამ ხნის განმავლობაში ვაკვირდები სხვადასხვა ქვეყნებს, თუ რა პროგრესი განიცადეს მათ, როდესაც ემზადებოდნენ სტუმარი ქვეყნის სტატუსისათვის. Და რამდენიმე ქვეყანამ წარუშნელი შთაბეჭდილება დატოვა. Მე ვისურვებდი, რომ საქართველოს ისე წარდგეს, ვთქვათ, დანარჩენი მსოფლიოს გამომცემლების და მედიის წინაშე, როგორც ვთქვათ, ისლანდია ან ფინეთი, ან თუნდაც თურქეთმა მოახერხა ეს, იმიტომ რომ ეს არის ჩემი აზრით უნიკალური შანსი, რაც ეძლევა საქართველოს, რომ მისი ლიტერატურა, მისი კულტურა მოხვდეს ფოკუსში და ეს შანსი მაქსიმალურად ეფექტურად უნდა გამოვიყენოთ, როგორც გამომცემლებმა, ისე ზოგადად კულტურის სამინისტრომ და ასე შემდეგ. ერთი შეხედვით, სამი წელი საკმაოდ დიდი დრო არის აი მოსამზადებელი პერიოდისთვის. როგორ ფიქრობთ, საკმარისი იქნება ეს დრო იმისთვის, რომ მივიღოთ სრულყოფილი შედეგი და სრულყოფილად წარდგეთ ფრანკფურტში? წარდგენისთვის და მომზადებისთვის და ორგანიზებისთვის ჩემი აზრით საკმარისია, თუმცა მე მაინც ფიქრობ, პირადად ჩემი აზრია, რომ ფრანკფურტი არის ერთ-ერთი ეტაპი. Ის მექანიზმები, რაც ამოქმედდება ფრანკფურტის საპატიო ქვეყნის სტატუსის მზადების პროცესში, უნდა გვაძლევდეს იმის საშუალებას, რომ ეს პროცესი შემდგომშიც გაგრძელდეს. რას გულისხმობ? უნდა საფუძველი ჩაეყაროს მდგრად კონცეფციას, ანუ ის, რომ საქართველო ერთხელ წავიდა ფრანკფურტში, ეს არ ნიშნავს არაფერს. ცხოვრება აქ არ თავდება. ძალიან ბევრ ქვეყანაში შეიძლება ანალოგიური პროგრამი წარდგენა, ვთქვათ, იქნება ეს ლონდონის წიგნის ბაზრობა, პარიზის თუ ასე შემდეგ. ასე რომ თუ ჩვენ აქ სწორი მესიჯი მომნახეს, სწორი სლოგანი, სწორი კონცეფცია გვექნა, ბუნებრივია, რომ სხვა ქვეყნებშიც შეიძლება წარმატებით განხორციელდეს იგივე, რაც მთავარია, ამით ჩვენ ხელს შეუწყობთ იმას, რომ ქართული მწერლები, ქართული ლიტერატურა გავიდეს საერთაშორისო ასპარეზზე. დიდი მადლობა თინა. ქართული წიგნის ეროვნული ცენტრი კონკურსს ნოემბრის ბოლომდე გამოაცხადებს, რომლის შედეგად გადაწყდება, თუ როგორი კონცეფციით, სლოგანით და ლოგოთი წარდგება ჩვენი ქვეყანა 2018 წელს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე. ძალიან დიდი მადლობა მაკას და მე მინდა ვუთხრო ჩვენს მაყურებელს, რომ გორის თეატრ შემატა ახალი სივრცე, ექსპერიმენტული სცენა და ნიადყე შელაშვილი გვეტყვის უფრო სრულად და დეტალურად რა ხდება მათ. ეს გორის თეატრის მესამე სართულია, სადაც თავის დროზე მსახიობებისთვის სავარჯიშო დარბაზი იყო. დღეს რეჟისორის და მსახიობების ინიციატივით აქ ექსპერიმენტული სცენის მშენებლობა დაიწყეს.
თეატრის მესამე სივრცის მშენებლობაში შემოქმედებითი ჯგუფი მთლიანად ჩაერთო და დარბაზის თითოეული კუთხე კონტროლი თავიანთი დაუღალავი შრომით შექმნეს. საინტერესოა იმ თვითონ პროცესში ხარ ჩართული, რა რასაც ხედავთ, სულ ყველაფერი ჩვენი ხელით სათითაოდ ესე ნევა ვაკოცით და ვქმნით. წლების მანძილზე ეს სივრცე იყო ძალიან ცუდ მდგომარეობაში. Practiculat, ნაგავსაყრელი იყო და ერთობლივი იდეის საფუძველზე სახეობებთან ერთად და ტექნიკურ ჯგუფთან ერთად მოხდა გასუფთავება ამ ტერიტორიის და ვფიქრობ, რომ ექსპერიმენტული დადგმებისთვის საუკეთესო სივრცე იქნება. ახალი სცენისთვის სულის ჩაბერვა, რა თქმა უნდა, პრემიერით უნდა დაიწყოს და არც ეს შემთხვევა იქნება გამონაკლისი. გორის თეატრის ექსპერიმენტულ სცენაზე ანტონ ჩეხოვის ალუბლის ფაქსი თამაშებენ. ეს არის ყველაზე რთული თემა, ალბათ, რაც კი მე ჩემ ცხოვრებაში გამიკეთებია და ასევე ვცდილობთ, რომ იყოს ეს სპექტაკლი საკმაოდ თამამი. რა შეიძლება ხმამა, რომ ყველას გასაგონოთ უნდა ეცაო. ალუბლის ბაღი ტრადიციული სპექტაკლისგან განსხვავებული იქნება და ექსპერიმენტულ სცენაზე მხოლოდ ერთ მოქმედებად შესრულდება. სცენაზე ახალგაზრდა მსახიობებთან ერთად გორის თეატრის გამოჩენილი დასიც ითამაშებს. ხედავთ, როგორი ენთუზიაზმია მთელ კოლექტივში. ჭაბუკი, დარბაზი ჭაბუკი, რეჟისორი, მთელი სიჭაბუკე მონაწილეობს სპექტაკლში. მე ვარ თეატრის ყველაზე უფროსი ასაკი და აქაც ყველაზე უფროსი ვარ, მაგრამ ენთუზიაზმი მაჭამუკებს, უბრალოდ უფლება არ ამაქვს. არ ვითამაშე 97 წლის მოხუცი, რომელსაც ფირსი ქვია. ვთამაშობ ლოპახინს, ერთ-ერთი მთავარი როლია ამ სპექტაკლში, გლეხი, თანამედროვე ბიზნესმენი, ცოტა იდენტურია ჯაყოსთან, აი ჩვენეულ ჯაყოსთან და კიდე რაღაცებს შემთხვევით შევინახავთ ისე ჩვენთვის. რეჟისორის ინიციატივით გორის თეატრის ექსპერიმენტულ სცენაზე წარმოდგენები გვიან საღამოს დაიწყება. როგორც თავად ამბობს, ამით თეატრის ძველი ტრადიცია დაბრუნდება. თეატრის ისტორიას, როცა გადავხედავთ, ძველ აფიშებს, იქ არის წარმოდგენა იწყება 9 საათზე. და შემდეგ ეს ტრადიცია გაქრა და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი ტრადიცია იყო ეს, რომ გვიან იწყებოდა სპექტაკლი. ადამიანები ალბათ უფრო მეტ დიდ დროს ატარებდნენ თეატრში და მე მინდა, რომ ეს აღდგეს, რომ ქალაქმა ძალიან გვიან დაიძინოს. მანამდე იცხოვროს თეატრით, შემდეგ მოხდეს საჯარო განხილვები, აქ იქნება ინტერაქტიული სპექტაკლები და მინდა, რომ მათ დიდი დრო გაატარონ მსახიობებთან ერთად, აი უშუალო კონტაქტი ქონდეთ მსახიობებთან. მესამე სივრცეში სპექტაკლის რეპეტიციები 15 ნოემბერს დასრულდება. ასევე საბოლოოდ დასრულდება ექსპერიმენტული სივრცის შენება. ალუბლის ბაღის პრემიერა კი 21 ნოემბერს არის ჩანიშნული.